საპარლამენტო ოპოზიცია მომავალში ეროვნული ვალუტის კიდევ მეტად გაუფასურებას პროგნოზირებს. ნაციონალურ მოძრაობაში ამის მიზეზად ხელისუფლების უმოქმედობას მიიჩნევენ. მართველ გუნდში კი ამბობენ, რომ ლარის დასტაბილურებას მთავრობის ეკონომიკური გუნდის ინიციატივები უზრუნველყოფს. საქართველოს წინასაარჩევნოდ ეროვნულ ბანკს 180 მილიონი დოლარი ჩვენი რეზერვიდან დაახარჯინა. საარჩევნო მიზნებისთვის, რომ წინასაარჩევნოდ არ გაუფასულებული იყო ლარი და იმის გამო, რომ მათი პოლიტიკა არის უუნარო, იმის გამო, რომ ეკონომიკა მცირდება, იმის გამო, რომ ექსპორტი მცირდება, იმის გამო, რომ ქვეყანაში არ შემოდის ფულადი შემონატანები და მთავრობა არაფერს აკეთებს ამ სიტუაციის გამოსასწორებლად, ლარი უფასურდება და ძალიან სამწუხაროდ ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომელთა GBS-აც ურტყამს პირდაპირ ლარის გაუფასურება, ეს პროცესი კიდევ გაგრძელდება, ვინაიდან მთავრობას არ აქვს არავითარი გეგმა თუ როგორ გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან. ეკონომიკურ ბლოკს წარმოადგენს და მთავრობის ეკონომიკური ბლოკი და განსაკუთრებით პრემიერის ბოლო ინიციატივები არის ძალიან საყურადღებო. ის ინიციატივები, რაც პრემიერ-მინისტრმა გაახმოვანა მთავრობის ხდომაზე, არის კომპლექსური ღონისძიებები, რომელთაც მთავრობა აპირებს სწრაფად იმოქმედოს და დაუპირისპიროს ამ პროცესს ის ქმედებები, რომლითაც უნდა დასტაბილურდეს ვითარება და მოსახლეობამ იგრძნოს შვება. სწორედ ამ ღონისძიებების და კომპლექსური, ესე ვთქვათ, მექანიზმების გამოყენების პროცესი არ ეხა დაწყებული და ჩვენ ყველანი ველოდებით, რომ დადებით ტენდენციებში გადაიზარდოს ეს პროცესი.